ამ ვაქცინებს ახლავს გვერდითი მოვლენები, როგორც ყველა სხვა ვაქცინას. თუმცა ყველა სხვა მედიკამენტს, თუმცა თითქმის ყველა მსუბუქი და რამდენიმე დღეში გადის ამ რეაქციათა ძირითადი ნაწილი. ესენია ძირითადად ტკივილი, სიწითლე ინექციის ადგილზე, სადაც ვაქცინა ექნა გამოყენებული. ასევე შეიძლება იყოს დაღლილობა, თავის ტკივილი, რეაქციათა ეს ტიპი დაახლოებით 50-დან 60%-მდე ადამიანებში ფიქსირდება. მაგრამ ამ რეაქციათა უდიდესი ნაწილი, ხაზგასმით უნდა ითქვას, არის სუბოქიანო შეშუალო და ყოველთვის 2-დან 3 დღის შემდგომ მაქსიმუმ უკვალოდ გაქრება. გვერდით მოვლენებს და აღبرსას ასევე აუცილებელია აღნიშნოთ, ის რეაქცია, რომელიც ઇშუიათია ვაქცინის შემდგომ, მაგრამ ძალიან საყურადღებოა. ეს ეხება ალერგიულ რეაქციებს. ვაქცინები ტრადიციულად ალერგიულ რეაქციებს 1 მილიონი ადმინისტრირებულ ანუ გამოყენებული დოზიდან ხოლოდ ერთ ან ორ შემთხვევაში აფიქსირებდნენ. აღნიშნული ვაქცინები, რომლებიც COVID-19-ის საწარმდეგო დღეს აქტიურად მსოფლიოში გამოიყენება და უკვე რამდენიმე ასეული მილიონი ადამიანი აცრილი. დაახლოებით 1 მილიონი ვაქცინირებულ დოზაზე 5-დან 8-მდე ალერგიული რეაქცია შეიძლება. ამიტომ ჩვენს ქვეყანაში არსებობს COVID-19-ის ვაქცინაციის შემდგომი ალერგიული რეაქციების მართვის დამტკიცებული პროტოკოლი და გეგმა, რომლის შესახებ ტრენინგი უკვე ყველა ექიმს, ვინც კი ვაქცინაციის პროცესში და მედდას ჩატარებული აქვს. ძირითადი და მთავარია, თქვენ, როდესაც მიხვალთ ვაქცინაციის კაბინეტში, გამოკითხვის ის სპეციფიური კითხვარი, რომელიც მოიცავს ალერგიული ბზანდები თუ არა. ქონია თუ არა რაიმე რეაქცია ვაქცინებზე ან ტაბლეტირებულ ან ساينექსიო მედიკამენტზე გულშსבלად მოუყევით და აუხსენით ვაქცინაციის მეთდას და ექიმს აუცილებლად ეს პროტოკოლი ითვალისწინებს და თქვენც გააკონტროლეთ 30 წუთი ვაქცინაციიდან აუცილებელია მოიწადოთ მოსაცდელ დარბაზში რადგანაც ეს დარბაზი აღჭურვილია ყველა შესაძლო მედიკამენტებით, რაც შეიძლება ალერგიის განვითარების შემთხვევაში თქვენ დაგჭირდეთ. ეს არის ადრენალინი, ეს არის 스테როიდული საშუალებები, ეს არის ჟანგბადი, ეს არის გადასხმის ყველა შესაძლებლობა, ამიტომ ეს არის აუცილებელი პირობა, რათა ვაქცინაცია ჩვენს ქვეყანაში გაកზლდეს და ის იყოს რაც თავარია უსაფრთხო.